როგორც მოგიხსენებათ 2018 წლიდან ძალეს შედის ფინანსური ანგარიშგების ახალი სანანტი ფინანსური ინსტრუმენტებისთვის ფას 9 და აღნიშნული ცვლილება საქართველოს შეეხება საკმაოდ ბევრ სუბიექტს განსაკუთრებით კი ფინანსურ ინსტიტუტებს სტანდარტის მოთხოვნები არის საკმაოდ მკაცრი და მის დანერგვა გამოწვევა ზოგადად არამხოლოდ საქართველოში არამედ მთელ მსოფლიოში სემინარი იყო ტექნიკურად ძალიან დატვირთული და საინტერესო და ბუნებრივია ჩვენ მივესალმებით ესეთ სემინარების ჩატარებას. ისო პირველი ნაბიჯი არის ყოველთვის, რომ ესე ვთქვათ, გაიგო ის მოთხოვნები, რაც უნდა აღმაყოფილო და შემდეგ ბუნებრივია სუბიექტებს მოუწევთ მუშაობა, ესე ვთქვათ, ამ სტანდარტის დანერგვისთვის. ანუ კომპლექსური სტანდარტია, მარტივი სტანდარტი არ არის, თუმცა ესეთი ღრმა ტექნიკური განხილვა თვითონ სტანდარტის მოთხოვნების და გამოსტილი სპეციალისტის მიერ მისი გამოსტილების გაზიარება თქო დიდი ბრიტანეთიდან ჩემი აზრით ძალიან დიდი წინ გადადგმა ბიჭი. ძალიან საინტერესო სემინარი იყო. ამ ახალი სტანდარტის ფაქტობრივად ფუნდამენტურად შეიცვალა ბევრი ფინანსური ანგარიშგების საკითხი და ცხადია 2018 წელს შევიდა ძალაში და განსაკუთრებით ესეთ საწარმოებისთვის, ვინც ინვესტიციებს ახორციელებს და სესხებს გასცემს, ძალზედ მნიშვნელოვანი იყო. და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ვიდეოს. ფაქტობრივად სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი გვიკითხავდა ამ სემინარს. ზოგადად მოხარული ვარ, რომ საქართველოში ესეთი რაღაცა შედგა და ამით უფრო დაუახლოვდება ქვეყანა ევროკავშირის სტანდარტებს და იმ ევროდირექტივებს შეასრულებს, რაზეც ფაქტობრივად ჩვენ ქვეყანამ აიღო უკვე პასუხისგებლობა რამოდენიმე წლის წინ. ძალიან დროული იყო ესეთი ტიპის სემინარის ჩატარება, ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის ფინანსური ინსტრუმენტების ახალი სტანდარტის იმპლემენტაცია. ეს სტანდარტი, როგორც მოგიხსენებათ, ძირეულად ცვლის აქამდე არსებულ მიდგომებს და შეცვალა ეს მიდგომები, გახდა უფრო მომავალზე ორიენტირებული და საპროგნოზო გათვლებზე დაფუძნებული რისკების შეფასების, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო. და ისეთი ტიპის ორგანიზაციებისათვის, რომლებიც მაგალითად საკრედიტო საქმიანობას ახორციელებენ, საინვესტიციო საკრედიტო საქმიანობას ახორციელებენ, ეს არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი სტანდარტი მათი რისკების მართვისა და საკრედიტო რისკების მიტიგაციის თვალსაზრისით. ამიტომ ცხადია, რომ ძალზედ დროული და მნიშვნელოვანი სემინარი ჩატარდა და მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ვიდეოს მსგავსი ინიციატივისათვის. მარკი საკმაოდ კვალიფიციური და ესეთი მომზადებული კარგი პრეზენტაციით წარდგა აუდიტორიის წინაშე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ფაქტიურად დღენახევრის განმავლობაში ძალიან ბევრ შეკითხვაზე, რომელზეც შეიძლება პასუხები იყო, მაგრამ არ იყო ისეთი ამომწურავი პასუხები, დღეს ეს ამომწურავი პასუხები გავეცით და პირადად ჩემთვის იყო ძალიან სასარგებლო და საინტერესო. სემინარი იყო მორგებული იმ თემებზე, რა თემებს ყველაზე მეტად გვჭირდებოდა, ეგ იყო ჩემთვის ყველაზე მეტად საინტერესო. უფრო ზუსტად ეხებოდა იმ თემებს, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ბანკებს, სადაზღვევებსა და მიკროსაფინანსო სექტორს. შესაბამისად, ზუსტად აი სემინარის ასე ვთქვათ, აჯენდა ისე იყო მოწყობილი, რომ არალეგალურ თემებზე ნაკლებად იყო ყურადღება გამახვილებული და სიღრმისეულად იყო განხილული ზუსტად ის თემები, რომლებიც ყველაზე მეტად გვჭირდებოდა. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ სემინარი ძალიან ინფორმაციული იყო, ძალიან ბევრი რამე მოგვცა და პლუს კიდე ამასთან დაგვანახა უფრო სიღრმისეულად რა მიმართულებით უნდა წავიდეთ და რა მიმართულებით უნდა შევისწავლოთ აღნიშნული სტანდარტი. ეს სემინარი ძირითადად განკუთვნილი იყო ფინანსური სექტორში მომუშავე საწარმოებისთვის, როგორც არის ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, სადაზღვევო სექტორი, თუმცა დიდწილად ეს ეხებოდა ასევე სხვა ბიზნესსაც, ამიტომ ყველასთვის რელევანტურია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფინანსური სექტორისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი თემები განიხილება ამ სემინარზე. სემინარზე ჩვენ როგორც ვიდეო გვინდოდა ძალიან, რომ ესე თქვა, ერთობლივი სემინარი ყოფილიყო არამხოლოდ ბიზნესისთვის, არამედ ვიდეოს თანამშრომლებისთვის, მათთვის, ვინც უშუალოდ ემსახურება ამ ბიზნესს და არის პირველ ხაზზე სწორედ ასეთი თემების დამუშავებაში და ვფიქრობ, ესეც გამოგვივიდა ჩვენ თანამშრომლებიც
საკმაოდ დიდი რაოდენობით დაესწრნენ ამ სემინარს. ფიქრობ, კარგი სემინარი გამოვიდა, რადგან აქტიურობა დიდი იყო, ჩართულობა დამსწრე საზოგადოების დიდი იყო. არაფერია იმაზე უფრო მნიშვნელოვანი და კარგი, ვიდრე ჩადო ინვესტიცია განათლებაში და განვითარებაში. ჩვენ ამ ინვესტიციაში გვგოლისხმობ დროს, ენერგიას, ძალისხმევას, რა თქმა უნდა, ფინანსებს. Და ვფიქრობ, რომ ჩვენც და დამსწრე საზოგადოებამაც ჩადო ეს ინვესტიცია თავისივე და ქვეყნის მომავალშიც და პრინციპში ალბათ წაადგება როგორც ბიზნეს, ისე ზოგადად ქვეყნის განვითარებასაც. We've just finished up the IFRS 9 conference in Georgia. It's been a real pleasure speaking about the requirements of the new standard. This represents a major change for most financial institutions given the introduction of a forward-looking impairment model. And there are also some changes to classification and measurement. It's been a real pleasure to be here. There's been a lot of good participation from delegates who have come from the regulator, industry, and from audit firms. So it's been a great conference, really enjoyed how it's panned out, and I look forward to seeing how IFRS 9 is implemented in Georgia.